ყოველ შაბათს 15 საათზე საკითხები, რომლებიც ყველაზე მეტად გაინტერესებს მხოლოდ მაღალი კომპეტენციის მქონე ფსიქოლოგებისგან, მარტა ქარუმიძესთან ერთად. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან, ბედნიერება მოაქვს სიმშვიდეს. ბავშვისთვის არჩევანის თავისუფლების მიცემა უნდა დავიწყოთ, რაც შეიძლება ადრე, ადრეული ასაკიდან. გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვის განვითარება სოციალური ემოციური კუთხით იწყება მის დაბადებისთანავე, ხშირ შემთხვევაში მშობლები შეზღუდვებს უწესებენ და უწესებთ ბავშვებს ნებისმიერ სფეროში და ამას გაუცნობიერებლად ვაკეთებთ. იქნება ეს საკვების არჩევანი, იქნება ეს ტანსაცმლის არჩევანი, ნებისმიერი სათამაშოს თამაშის მეგობრის არჩევა, შემდეგ უკვე მოზარდობის პერიოდში ინტერესის სფეროების არჩევა, პროფესიის არჩევა, რაც მთავარია და მნიშვნელოვანია. და ამაში მშობლები ვერევით, თუმცა ვერევით უფრო შეზღუდვების სახით, ვიდრე თანამშრომლობის სახით. უმჯობესია მშობლები დავრჩეთ ავტორიტეტებად ბავშვებისთვის, თუმცა ამას უფრო მივცეთ დისკუსიის სახე, ყველაფერი განვიხილოთ ბავშვებთან ერთად, მივცეთ იმის უფლება, რომ თვითონ აირჩიონ და გადაწყვიტონ და თუ ვთქვათ, თვლით, რომ ეს არ არის მათთვის კარგი, უმჯობესია, რომ ამას დისკუსიის გზით მივყვანთ ბავშვი მაზრამდე, რომ ვთქვათ, აი, თვითონ შეაფასოს ეს კარგი იქნება თუ ცუდი ისთვის. საკითხები, რომელსაც ვერ უმკლავდებით, დაბრკოლებები, რომლებსაც ვერ ლახავთ, კითხვები, რომლებსაც ვერ სცემთ პასუხებს. თანამედროვე ფსიქოლოგია თქვენი პრობლემების წინააღმდეგ. პასუხები ყველა თქვენს კითხვაზე ერთ გადაცემაში. შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან. იცოდე პასუხები. იყავი მშვიდად.